ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ სათივეს მოსახლეობა სოფელში არსებული პრობლემების მოგვარებას მოითხოვს. მოსახლეობა ძირითადად ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობს. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ მათ ხელისუფლება სათანადო ყურადღებას არ აქცევს. სათიბაში თამარ ადვაძე ჩავიდა. ეს ის ერთადერთი ხიდია, რომელიც სოფელ სათივეს გარე სამყაროსთან აკავშირებს. ხიდის სიძველისგან დაზიანებულია, სივიწროვის გამო კი დიდი ზომის მანქანები მასზე გადავლას ვერ ახერხებენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ სწორედ ამიტომ მათთან სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანაც კი ვერ მიდის. იქ გაჩერდება ხიდთანა, რომელი განიერი მარშრუტკები არის. ხო და გავდივართ მე რა სასწრაფო ან ტაჩკით ან რაღაცით ხალხით დახმარებით და იქამდე ხიციქით. წყალი ერთხელ ადით და ერთ წელიწადსა წაიღო ხიდი, დავჭით უგზოთ. გზა არის 8 მარტისკენ იქით ხრიდან, მაგრამ ისიც ვიძრო არის, გლდი არის, ჩამოშვავდება ისი, გზა ჩაიგედება და მანქანები ვერ გადიან, ვერ გამოდიან. ეს კი სოფლის შიდა გზები, აქ მცხოვრებლები ამბობენ, რომ უამინდობისას გადაადგილება თითქმის შეუძლებელი ხდება. მათივე თქმით, გზები დროულ რეაბილიტაციას საჭიროებს, რადგან დროთა განმავლობაში უფრო მეტად დაზიანდება და პრობლემაც კიდევ უფრო გამწვავდება. უამინდობისას ახლა ეს მისასვლელი ბაღებისკენა თითქმის ვერ შევდივართ, ეს ტრაქტორითა და ვერ ცხარით. ფეხით კი გადაგება ისინი, კანავები, ორმოები, ტლაპო და რა ვიცი. აქაურების კიდევ ერთ პრობლემას ბუნებრივი აირის არარსებობა წარმოადგენს. მოსახლეობის ნაწილი თხევადი აირის ბალონებს მოიხმარს, რის გამოც მათ ხაშურში ჩასვლა უწევთ. ნაწილი კი იძულებულია ზაფხულშიც კი შეშის ღუმელი გამოიყენოს. გაზი რო იყოს დღესაც შეშველება ცოტა არ გაიჩეხება. ძალიან შორი მანძილიდან არის მოსატანე აირ. სარმანიშვილის კარი რო არის. მამა ტყეში ვივდივართ და იქიდან მოვაქვს ხოლმე. სათივეში მცხოვრებლები სასმელი წყლის უკმარისობასაც უჩივიან. მათი თქმით, წყლის მიწოდება ზაფხულში განსაკუთრებით ეზღუდებათ. გიჭირთ ჩვენა წყალი არ არის სოფელში, რომ ვეხმაროთ ან რაღაცა რა. არის აქეთ იქით კრანები აქვთ ხარსა, მაგრამ მაინც უჭირთ. წყალი არ არის ისეთი ბასეინები. წყალი საჭიროა ყველაფერში, რა ვიცი. ხაშურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ჩვენთან სატელეფონო საუბარში განმარტავს, რომ გაზიფიცირებისა და გზის მოპირკეთების სამუშაოები მიმდინარე წელს განხორციელდება, ხოლო რაც შეეხება ხიდის პრობლემას, გიორგი გურასპაშვილის თქმით, სრული რეაბილიტაციისთვის საჭირო თანხა მუნიციპალიტეტს არ გააჩნია. მიუხედავად იმისა, რომ სათივეში არაერთი პრობლემაა მოსაგვარებელი, მოსახლეობა პირველ რიგში ხიდის რეაბილიტაციას ითხოვს.